პირად ცხოვრებაში ეს მძიმე წელი იყო. რა თქმა უნდა, გულდაწყვეტილი ვარ. გულდაწყვეტილი ვარ იმიტომ, რომ ყოველთვის ვოცნებობდი идеალურ ოჯახზე. ჩვენ ვიყავით ორი ადამიანი, რომლებიც სრულ ჰორმონიაში ვცხოვრობდით. ჩვენი შეხედულებები ბევრ რამეში ემთხვეოდა ერთმანეთს, სანამ ყველაფერი არ შეიცვალა. ჩვენ გავაცნობიერეთ, რომ ცალ-ცალკე უფრო მეც მივაღწევდით ვიდრე ერთად, რადგან მასაც ჰქონდა თავისი კარიერული ამბიციები. პირად დონეზე ვფიქრობ, კარგად უგებდით ერთმანეთს. როგორც მგონია, ჩვენს ურთიერთობაზე გავლენა კარიერის პროფესიულმა მხარემ მოახდინა, რადგან მას თავისი ხედვა ჰქონდა იმისა თუ როგორ უნდა გვეულო წინ. მე კიდევ ჩემი. ეჭვი არ მეპარება, რომ ცალ-ცალკე ორივეს ყველაფერი კარგად გვექნება. ის კარგი პარტნიორი იყო მთელი ამ გზის განმავლობაში, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება ბავშვებზე ფიქრის გარეშე შეუძლებელია. სწორედ უგომ ამიხსნა ყველაფერი, რადგან მომხდარის შემდეგ ერთხელ უგომ დამირეკა და მითხრა: მამა, შენ და ჯორჯინა აღარ ხართო ერთად? მე ვკითხე, საიდან იცი? მან მიპასუხა: გავიგეო. მე ვკითხე მას: როგორ ფიქრობ, რატო აღარ ვართ ერთად? მან კი მითხრა: ზოგჯერ სიყვარული ქრებაო და აი მეტი აღარაფრის ახსნა აღარ დამჭირვებია მისთვის. მან თავად მომცა საუკეთესო ახსნა. ამ სიტუაციაში ყველაზე მეტად ის მიმძიმებდა გულს, რომ დილით გაღვიძებისას ჩემი შვილების დანახვა არ შემეძლო. მე მაინც დავინახავ, როგორ იღვიძებენ ისინი და დროსაც ერთად გავატარებთ, მაგრამ ისე აღარ, როგორც ადრე. ვფიქრობ, ყველამ, ვისაც განქორწინება გამოუვლია და შვილები ყავს, იცის რა რთულია ჩვეული საოჯახო ატმოსფეროს დაკარგვა. მოკლედ, გადავწყვიტე, რომ მოვლენების განვითარების ეს საუკეთესო ვარიანტი იყო, როგორც პირადად ჩემთვის, ისე ჩემი კარიერისთვის ამ ეტაპზე. რატომ? რადგან სასწორზე სულ უფრო და უფრო მეტი დევს. მთელი ცხოვრება დამჭირდა იმისათვის, რომ ამ წერტილამდე მივსულიყავი და არ მინდა ყველაფერი დავკარგო იმის გამო, რომ 100%-ით იქ არ ვარ, სადაც უნდა ვიყო. მე არ უნდანობ ჩემს ცხოვრებაში მიღებულ არც ერთ გადაწყვეტილებას, რადგან თითოეულმა მათგანმა მაჩუქა ორი ყველაზე საყვარელი ადამიანი. მე მყავს ორი არაჩვეულებრივი შვილი, ორი განძი. დარწმუნებული ვარ, რომ წინ დაუვიწყარი წლები გველის. მიზეზი, რის გამოც საქართველოში ჩამოსვლა მინდოდა, ფესვებთან დაბრუნების სურვილი იყო. ყოველთვის ვამბობ, ვენები რომ გადამიჭრათ, იქიდან ქართული სისხლი წამოვა, რადგან ეს ჩემი მშობლების, ჩემი წინაპრების სამშობლოა. ეს ერთადერთი ადგილია დედამიწაზე, სადაც ჩემი სულის თარგმნა არ მჭირდება. მე ღრმად ვარ დაკავშირებული საქართველოსთან და უსაზღვროდ მიყვარს ჩემი სამშობლო. ეს სამყაროს პატარა კუთხეა, უმდიდრესი ისტორიით, რომელმაც ამდენი ტანჯვა გამოიარა. ამიტომ იქაური ხალხისთვის სიხარულის მინიჭების შესაძლებლობა ჩემთვის ძალიან ძვირფასი იყო. როცა იქ ვიყავი, იმდენ ადამიანს უნდოდა მოსვლა, სულ ფიქრობდი, როგორ გამენაწილებინა ყურადღება ყველასთვის. გულწრფელად რომ თქვა, ვერც კი წარმომიდგენია, რომ ყველაფერი ასე იქნებოდა. თქვენ უბრალოდ ვერ წარმოიდგენთ, რამდენჯერ გამივლია ამ გზაზე. ძალიან ბევრჯერ ყოფილვარ აქ. ჩემი კლასელები ცხოვრობდნენ ამ სახლში, ამაშიც ცხოვრობდნენ. შეხედეთ, დაუჯერებელია. აქ არაფერი შეცვლილა. ამ გზით დავდიოდი ვარჯიშზე, რადგან ჩვენი სახლი იქ, ეზოს სიღრმეში იდგა. რამდენჯერ ყოფილვარ აქ, ღმერთო, კუთხის მაღაზიასთან ჩერდებოდით. აქ ისეთი გემრიელი სუნი ტრიალებდა. ბაბუ ალბათ ჩანსილიას აცუ ტაცდა კურსი ყველაზე მთავარი მითხრა მე მართალია ბაბუა ვარ და ვერ ვიქნები შეიძლება ობიექტური, მაგრამ ილია იყო ნამდვილი ვაჟკაცი. პირველად ნახე 4 თვის რო იყო გერმანიაში, როდი მაშინაც კი ეთყობოდა რა დადგებოდა. შენი ილია twist Bello. Sfeti, Ilia Aristopulia. Shelibasti, Chemiopso, Matarelias. Bebo, nafe? Shani shuli Polania Karian, Bebo. ყველაფერი კარგადაა და ნახე ილია მოვიდა და შენ ბაბუა ჩემთან და ბებიასთან ნამდვილად განსაკუთრებული მომენტები მაკავშირებს.
ბები არის ის ადამიანი, ვინც ყველაზე მეტად მაძლევდა мотивაციას ყოფილიყავი უკეთესი. რადგან სწორედ ის ადევნებდა თვალს, რომ მე, ჩემ ძმას და ჩემ დებს ყოველთვის წაგვეკითხა წიგნები. ის არ გვაძლევდა საშუალებას, რომ სწორ გზას ავცდენოდით. ბებია ერთ-ერთი მთავარი ადამიანი იყო, როცა ჩემი მშობლები ესპანეთში წავიდნენ და ჩვენ მათ გარეშე უნდა ვყოფილიყავით. ბაბუ ამაც უმნიშვნელოვანესი როლი ითამაშა ჩვენ ცხოვრებაში. სამყაროში არის რაღაცეები, რაც არასდროს დაგავიწყდება. ჩემი სადრო და ილია მანქანებს. ილია იყო ისეთი, რასაც იტყოდა, შეასრულებდა აუცილებლად. და დღემდე რასაც იტყვის, იმას აკეთებს ილია თოფურია. საქართველოში მოგზაურობისას ძალიან მინდოდა ჩემი სკოლის მონახულება. სად არის ჩემი პირადი საქმე? სრატი ხო, ეგარი, რატო ლაშა? ლაშა ხიზანიშვილი, ლილე? ლილი, ხო. დავით, რამდენი დრო გავიდა, როგორ გარბისა? ბუმ, თითქოს გუშინ იყო აქ რომ მოვდიოდი სკოლაში. მართალია, როცა აქ წინათ მოვდიოდი, დიდად არ უხაროდათ ჩემი დანახვა. გასაოცარია. მე ვიყავი ბავშვი, რომელიც ამ კედლებში იდგა და ოცნებობდა და მე შევძელი მიმეღწია იმისთვის, რისი მიღწევაც ალბათ მათაც სურთ. ყველას გამარჯვებას უსურვებ.